13 7 8000. ძალიან დიდი თანხები მიდის რეალურად ერთი თვე რომ შევინახოთ თითო გაერთიანება. 50000. შესაბამისად, ბატონო რობინზონ, ვიღონოთ რაღაც. ჩვენ სავარაუდოდ ახალი წლიდან დავიწყებთ ამ IP-ების რაღაც რეორგანიზაციაზე მუშაობას თქვენს დახმარებით. იმიტომ რომ დასაქმებულთან იცი არ გასწილა, იმიტომ რომ ეხლა ისეთი სიტუაცია აღარ არის, მაგრამ ყოველ ორ კვირაში ერთხელ მოდის ახალი თანამშრომელი, ზოგი ჩამოდის გორიდან, ზოგი ჩამოდის ხარელიდან, ზოგი ჩამოდის ხაშურიდან, ფორმდებიან, რომლებიც აღარ დადიან. ბატონო რობინზონ, ჩვენ ეხლა ამ საკითხს შედეგი არის ეს წინა გადმონაშთია, მე ამაში გეთანხმებით. ანუ ფაქტიურად აი ერთი წუთი. მოიცადე რა ეხლა რა ბატონო მიშა, ეს არის წინა გადმონაშთი იქ რომ ჩვენ გავაუქმეთ სოფლებში ბიბლიოთეკები, გავაუქმეთ კულტურის სახლები და მივიღეთ რაღაცა არასრულფასოვანი გაერთიანებები. ვაღიაროთ, რომ თვითონ გაერთიანებაში საჭიროებისამებრ რომ მუშაობდა ხუთი ადამიანი, ეს ხუთი ადამიანი 2012 წლის შემდეგ გახდა 25 და 2012 წლამდე ძალიან კარგად მახსოვს, ხუთი კი არა, 25 მუშაობდა და ძალიან კარგად მახსოვს, ვიღაც ხაჭაპურიძე მუშაობდა, ვიღაც ის და მკვდარისულებით იყო სავსე, კარგით ამაზე თუ მაშინ გახსოვთ მკვდარისულები ძალიან ბევრი მახსოვს და დღესაც ხედავ და მაშინაც ხედავ. რატო არ ამბობ ეხლა ეხლა ღვთისმადლით მგონი მკვდარისულები არ არიან და დადიან. გადასახელოთ სახელები და გვარები. მაშინაც გადასახელოთ სახელები და გვარები. დაასახელე. გითხრათ რომელ დღეს და რომელ საათზე გააკეთეს და დაასახელე, მერე ვინმე გიშლის რომ დაასახელე. არა, მე მირჩევნია რომ გვარები არ დავასახელო, თქვენ იცოდეთ ეს ინფორმაცია.